ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშით საქართველოში 270,000 ნარკომანი აქედან დაახლოებით 40,000 ნარკოტიკების ინექციური მომხმარებელია. საქართველოში მეტადონის პროგრამების გაფართოების მიუხედავად ნარკოტიკებზე დამოკიდებული ადამიანების დიდი ნაწილი დაავადებისაგან განკურნებას არ ცდილობს, შედეგად უმეტესობა სხვადასხვა დაავადებით ავადმყოფობს. ნარკომანებში სიკვდილიანობის ყველაზე დიდი მაჩვენებელი ეგრეთ წოდებული ვინტის, ჯეფის და ფსიქოტროპული წამლებით მომზადებული ნარკოტიკული საშუალებების მომხმარებელზე მოდის. გამტარებლობა დაირღვა სიგრძარღვის, განვითარდა შეშუპება, ფლებიტი, სისჩაკ შეშუპებულია მთლიანად ხელი, ხედავთ. ნარკოტიკებზე დამოკიდებულ ამ პაციენტს სისხლძარღვების, ანთება, ვენური და ლიმფური შეგუბება უკვე დაწყებული აქვს. ნარკოტიკის მომხმარებლის უჯრედებმა უკვე ლპობა დაიწყეს. ნარკოლოგიურ კლინიკა ბემონში ამბობენ, რომ უჯრედების ლპობა საქართველოში ისეთი გავრცელებული ნარკოტიკული საშუალებები იწვევს, როგორებიცაა ვინტი, ჯეფი, ფსიქოტროპული პრეპარატები, კოაქსინი და ეფედრინი. სამკურნალო ცენტრში მყოფი პაციენტები დღეს ნარკოტიკებით გამოწვეულ იმ პრობლემებზე საუბრობენ, რომელიც მათ არამარტო ჯანმრთელობის მხრივ ექმნებათ. ნაცნობი, ახლობელი, ცოლი, შვილი, ყველა საკარგავ. ავადმყოფი ხდები. თავიდან ხო გრძნობ, რომ კაი ის აქვს ხასიათია თუ რა არის და ბოლოს ისე ხდები, რომ წამოს იმიტომ ხმარო, რომ ისინი შენი ტკივილები და შენი ისინი მოიხსნა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში საქართველოს ნარკოტიკების მომხმარებელთა რაოდენობით ერთ-ერთ მოწინავე პოზიციაზეა. კვლევის შედეგად დგინდება, რომ ადამიანები, რომლებსაც გასინჯული აქვთ ნარკოტიკი და რომლებიც მუდმივი მომხმარებლები არიან, ასეთების რაოდენობა 270,000 შეადგენს. მათგან 40,000 ნარკოტიკების ინექციური ინტრავენური მომხმარებელია. სამწუხაროდ დღეისათვის საქართველოში პროფილაქტიკურ პროგრამების განხორციელებას, პირველადი პროფილაქტიკა, ახალგაზრდებზე მიმართული ცხოვრების ჯანსაღი წესის დანერგვაზე და ასე შემდეგ ფართომასშტაბიანად არ ხორციელდება. კიდურების ზურგის წელის, ტკივილი, ღვიძლის, გულის და ტვინის ავადმყოფობები. ეს ის მცირე ჩამონათვალია იმ დაავადებებიდან, რომელიც ნარკოტიკებზე დამოკიდებულ ადამიანებს უჩნდებათ. არასამთავრობო ორგანიზაცია ბემონი ერთ-ერთია, რომელიც პაციენტების სტაციონარულ მკურნალობას ახდენს. 21-დღიანი კურსით, როგორც სპეციალისტები ამბობენ, ადამიანს წამალზე დამოკიდებულების სინდრომისგან ეგრეთ წოდებული ლომკისგან ათავისუფლებენ. გარდა ამისა, ქვეყანაში და თბილისის ყველა რაიონში სახელმწიფო მეტადონის პროგრამები მოქმედებს, სადაც ერთთვიანი კურსის გავლა 150 ლარი ღირს. თუმცა ნარკოლოგები ამბობენ, რომ მათ დაწესებულებებს პაციენტები ნაკლებად აკითხავენ. ამის მიზეზად საზოგადოებაში გავრცელებულ იმ არასწორ სტერეოტიპს ასახელებენ, როდესაც ადამიანებს არ სჯერათ ნარკოტიკებისგან თავის დაღწევის შესაძლებლობა. მეტადონის პროგრამაში რამდენიც უნდა მოდიოდეს წესით პაციენტი, გამომდინარე იქიდან რამდენი ყავს ინექციური ნარკომანი საქართველოში არ მოდის. ფაქტიურად ეს პროგრამები არის ბოლომდე დაუთვირთავი. ბევრი პათოლოგიები არის, სისხლძარღვოვანი ინტრავენურ მომხმარებლებში და ვითარდება თრომბოზები, ფლეგმონები, განგრენები, ზოგჯერ კიდურების ამპუტაციამდეც მიდის საქმე. ნიკო ბელიაშვილი ერთ-ერთია იმ ადამიანებს შორის, რომელმაც ნარკოტიკებს თავი დააღწია. 12 წლიანი სტაჟის მიუხედავად მან ექიმების დახმარებით შეძლო, რომ ამ მდგომარეობიდან გამოსულიყო და ასე შეცვლილიყო. ნიკო ბელიაშვილი დღეს ნარკოლოგიურ ცენტრში მთავარი კონსულტანტია და ფსიქოლოგიურად იმ ადამიანებს ეხმარება, რომლებიც ნარკოტიკებისგან თავის დაღწევას ცდილობენ. ეს არ არის გართობა, ჩემ შემთხვევაშიც გართობის მხრივ და რაღაცა ინტერესის მხრივ დაიწყო ეს ყველაფერი და ბოლოს აღმოჩნდი სულათეც ამბობს, ჩემი წარსულიდან თუ რა დღეში ვიყავი და როგორ ვიყავი, რომ უკვე თვითმკვლელობის 4 წელი ცდელობა მქონდა და ყოველდღიურად მოვიღვიძებდი ერთი ნატურა მქონდა, რომ რატო გავიღვიძე, აღარ მინდა ესეთი ცხოვრება იმდენად ვიყავი დაღლები. ნარკოტიკებზე დამოკიდებულებით გამოწვეულ სირთულეებს შორის კიდევ ერთი პრობლემა დემოგრაფიული მდგომარეობა. იმის გამო, რომ ნარკოტიკებს ძირითადად 21-დან 40 წლამდე ადამიანები მოიხმარენ, მათ გარკვეული დროის შემდეგ პოტენციის პრობლემებიც უნვითარდებათ. ნარკოტიკებზე დამოკიდებული ადამიანების შთამომავლებს ხშირად ახასიათებთ უშვილობა, თანდაყოლილი სიმახინჯეები და სხვადასხვა პათოლოგიური დაავადებები.